უკვე თამაგან 100 ხინკალი და ჭამს თუ ყიდის ვეღარ გავიგე რა ეგ ჩემს. ბიჭო, რას დაიძებ შენ მითხარ, რას დაიძებ? წაიყოს ციე, წაიყოს ბიჭო. მართალი ხარ შენა, მაგარია რა, ეგ ეგეთი მუშაობა მაგარია რა. მაგარი წავიდა კი. მოგე დაკახელი. მტვრიანი გაგჯერი. კარგია. მე რა ვქნა კაცო, ვერა ვჩერდები უსაქმოთა და. რა, რაც გინდა ისკენი, შეიძლება კაცო, შეიძლება, არ შეიძლება ბალღისთვინა, ხო? ვინ ბალღისთვინა? ვინა და ჩვენი მომავალი ბალღისთვინა. სად არის აბა ბალღი? სად არის აბა, სად არის, სად არის? სად არის ბალღი? ბალღო, სად ხარ აბა, სად არის, სად არის? აქ არის, სად არის, აქა? ნელა, ქალო, ნელა, 50 არ შეიძლება ეგრე რო იხუდება, იქნება მუცელი მოგეშალოს, ხო? აი სარეკომენდაციო წერილი გამომატანეს თქვენთან და წაიკითხეთ და მიხვდებით თქვენ თვითონ რაც მოგიტი? ო. აჩკები არ მაქვს მე და წაიკითხე შენ. აი, აბა. მიეცი. ხმა მაღლა. გამარჯობა მოგელი. გაგიმარჯოს გოგიტი. ხო გნახე კაცო დღეს? მოგელ, აქ წერია ეგრე, გამარჯობა მოგელიო. ა, მათ წერია? აი. ფშერია ვარ მე და პიყვინიას მეძახიან სახელად საქმეზე ვარ მოსული. რა ხდება ბიჭო? რა ხდება და გევიგე ვირი ყოლია თქვენ კაი ვირი ყოლიათ. ო, ყო, ვირი როგორ არა ყო კაცო, ერთი აქ ამ ყავბოსანში, მეორე სასტუმროში. სასტუმროში? ხო. შენი შიად ფეხი წესიერად. რა გინდა მე გევიგე მე გაგექია ეგ? მე რა გაგექი. მოგელ გამოდი აქა შენა. ბიჭო, რა ხინკლაობა ამიტეხე შენა აქ, ჰა? აი გიხსნი მზიას ვერ დაცალე. შენ აქ ორ კვირაში რაც ვერ იშოვე ხო? მე ის თითქმის ერთ დღეში ვიშოვე სამი იმდენი. აი ამ საქმეს აი ეგრე არ დავტოვებ. დედა? ჯერ რაღა იყო? მოგელი, მოგელი. ეს რა დაგემართა მოგელია? ეს ნაოჭიანი ხინკალი ბიჭო, როგორ ამჯობინე იმას უნაოჭო მზიას? ჰა? დედა. Just business მეთქი ვთქვი, მაგრამ გავაკეთე, არ გავაკეთე. ჭკვიანი ცოლ-ქმარი ხომ? ბიზნესის გამო არ უნდა ჩხუბობდეს, არა მოგელი, არა. რა ასტი მოგელ? მოდი გოგიტი. რა იყო ბიჭო, ჰა? რა და გამებუტა მზია და წავიდა. რას ამბობ? მამეცი ერთი ნავთი გადავწვა მაქაურობას რა. რას ამბობ ბიჭო, რა ეგ გადაწვა? ჰი, მოგელ. ჰი. ხო. მაიტა მე მამეცი და მე ვამუშავებ, ხო, ხო, ხო. შენ მოქცე? ო, რა იყო? შენ რომ მოქცე რას მეტყვის იცი? შენ რო ჩემი თვალების ასახვევადო მიეციო გოგიტასო აბა? მე რო გადაწვავ რა, უი მე როგორ ავყვარები ვარო და შაგირიგდება. არ შემირიგდება? არ შაგირიგდება ბიჭო, არა, მაიხედი აქეთ. ხო. ჩემზე დიდი კი ხარ, მაგრამ უნდა დაგარიგო ჭკვაზე, ხო, ჩემი რა მიდის რა. მამისმინე? ხო. ქალსა ბიჭო თავისი როგორ უნდა გაატაინო, ჰა? მაგრად უნდა დაუდგე მოგელ ვაჟკაცურადა. ო. შენ რას მელაპარაკები, ე? შენ მაგას რომ მიხსნი მე? შენ რატო არ ეწინააღმდეგები მაშინ იეთოს და რატო გააქვს იეთოს თავისი ყველაფერი მაშინ? ისა რა ქვია იმასა მე რას მიყურებ კაცო ჰა? ხო ხედავ რომ ცუდ დღეში ვარ არა და გინდა რომ შენც ეგრე იყო. მაგიტო გეუნები რომ შენც ეგრე არ იყო ხო? ჯიუდია ბიჭო, ჯიუდია მაგარი. რა მითხრა იცი? რაო? შენ რო შესასო მაინც არ გაგატანინებო, სულ რომ მილიონები იშოვავო, აბა? ბიჭო, ეგ ასე ჯიუტე არ არის, გაიგე შენ? აბა რა არის? უტვინობა. მაიხედი აქეთა. იქ სახლში რო ფულის შატანა დავიწყე არა? ეთო როგორ არის დამშვიდებული? ხო? ხო დაინახე შენცა. ხო და მაგრად უნდა დაუდგე მოგელ მაგრათა. ის ბიჭო მიხოშვილია. მიხოშვილია და იცის ოჯახი. ეს ვინ არის ამისთან კაცო? ვერ გამაგებინებ ვერაფერი. კარგი რა, კარგი ყველაფერი კარგა იქნება რა ბიჭო. მიდი ეხლა შენ არ ამექენი. მაგრად დაუდექი და არ გაატაინო თავისი, ხო? რას ვიზავ მე იცი? წავალ ახლა მე მიხოსთან. ხო და ხო დამეხმარება რაღაცას, ან მირჩევს, ან მიშველის და მესგარვო, შეგამიგე? ხო, მიდი რა ვიცი. წამედი. მანამდე მე კიდე იქეთ ცომს მოვზილამ, ხო? რას იზამ? ცომს მოვზილავ რა. ცომს მოზილავ? ხო. მოზილე! მოზილე, მიდი! მე თუ მაგას მაგი გამოტანინო, ხო? მე არ ვიყო, მოგელიმანია, მოძილე გოგიდი! მიდი, ხო, მიდი, აქა ვარ მე, ხო. შეგენაცვალე მარო. რა იყო შენ ჩემისა როგორ მამა შენი კალტეკას აიტაგა. ძალიან მეჩქარება რა, მიხო ძალიან მეჩქარება. დამრჩება ხალხი მშიერი სასტუმროში. უი, ხო მართლა მაგ შენ სასტუმრო კავკასიურში ეს კოლა და ნანულა რას აშვრებიან? გამაზდის რამე ბალღის ამბავში? აბა მე რა ვიცი, ეგენი მუშაულ პროცესს მე არ მასწრებენ და ეგრა კი კაი მონდომებულები არიან, ჯანზე არიან. ვიმე, რა მაიგონეს ესა წყევლა აქო სახლსაო და ბალღიო სხვაგან უნდა ჩაისახოსო. ეგრე ნუ ამბობ, იქნება და მართლა ეგრეა. და მემრე ბიჭო, სასტუმროს ქირაობასო მოსულიყვნენ აქა და. შენა გიჟი ხო არა ხარ? დამაცადე ადამიანო, რას ვამბობ, იცი რომ მოსულიყვნენ აქა და იგე თედოსა და ეთერას სახლში გავგზავნიდი ეხლა ცოტა სარემონტო კია, მაგრამ მაგ საქმისთვის ჩვენი საძინებელი ხო გამაადგებოდეთ, კაცო? დაში, თქვენი ყველაკისამ რა. ეგ არის ჩემი საძინებელი და ჩემიც კრაუტია იქა. გავუშვებ და წავედი რა, შაღონებული ვარ ეგრე. მიშველეს ხალხო! გამარჯობა ყველას! დავიყო მე მიხო, დავიყო მე, დავიყო და რა მოხდა? ზიამ გაიგო. რა გაიგო, შაგისტრო ვინმეს თანა? არა ბიჭო, არა, ხინკალზე გაიგო. ხინკალს რომ ხარშავი შამოში ხო? ის გაიგო და გამებუდა ბიჭო. გეუბნები ბიჭო, ეგა გიჟი თუ არ იყოს რა. მოგელ. მე გეუბნები ძმაო რა. აი ეგ ცხოვრება ვაფშე გაუშვა ეგ აი ჯობია რა. ეგრეა. რას ამბობ ბიჭო შენ? მე სამეხო მე ზიასნაირი ქალი მითხარი ეტი. კი. პირველი ჭირის თორე მემრე მიდის სულ იწინი და აბა გაჭედი შენ! არ მიკითხე მე შენთვის ჩემოდარიგებები არ არის ეგ კაი იდეა. და 8 ცოლ განეშვებ კაცს, მაგას კითხავ მე შენ. მიხო შენ მიშველე რა. ბიჭო. ხო. რა საქმე შენ კაცო. ჩემ ცოლ არ შევრიგები ვარ, იმდენჯერ რაც მე შენა მზიან შაგარიგე. ეგეც მე ვარ? ბიჭო. ჯერ ესეთი ჩემთვენ არ ამცალია და მეორე კიდე თუ მაინდა-მაინცა კაცო. არა ჩერდება, ეგ ჯულბასას ყელს ამი მაქვს. მააბი ყელზე ბაზარში ჯაჭვი მაქვს გენაცვალი და დააბი და იქნება შენთვინა კაცო. არ ეს საქმე. მზია ეგრე, მზია ეგრე. შეხედე ბიჭო რა მითხრა? ეგ უნდა ეთქო თედო ჩემთვის მაგას? არა, ეხლა ხო, კაცო, ხო, ეხლა დააბიო არ უნდა ეთქო. არა, ჰუმანურობაა ეგა. ხო. მაგრამ მადლი კარები ხო გაქვს? მერე? საკეტი ხო აქვს? კი. ხო იკეტება. ხო და ჩაიყვა, ერთი კვირა გამოიკეტა ამ მარტო ზემოდან უნდა უყარო ხახვი, წყალი, პური, ნიორი შეიძლება. მერე იგრე მორჯულდება შენი მოწონებული რა. წავედი მე მეჩქარება სამსახურში გენაცვალ ჩემ. მე შეხედე რას მეუბნება? ჩემ. მადო ქალი ხარ შენ გესმის ჩემი დარდი და მირჩიე რა რამე რა შენ მაინც. დამშვიდი მოგელი წყალიდალი. იგე პიტნის ჩაისაც დაგისხამ ეხლა და მემრე ეთომობა და იქნებ გიშველოთ კიდეც რამე. პიტნის ჩაიო ხო? ხო. კუჭი კრავს. და სამაგიეროდ ნერვებსაც ხო აწყნარებს. და ეხლა ცოტა შენც უნდა გაიჭირო ადამიანო. კაი მაშინ დამის. კოლა? ო. ისე კარგი იყო არა გუშინა ქალაქში. რამდენი რამე ვნახეთ, ჰა? ო, რავი აბა. ვაიმე ბიჭო. დათვები როგორი ბრაზიანები მეგონა და რა საყვარლად დაბაჯბაჯებდნენ, ჰა? ო. ვაიმე. სელაპები თევზებს არ აუგდებდნენ და ესე რო შვებოდნენ, ჰა? მაგდენ თევზსა თუ მაჭმევენ, მეც ვიჭამ ასე რა უნდა. 20 ლარის თევზს მაიჭამ და ერთი წალი. ისე ძალიანა კი დამწყდა გული, ცირკი რო დაკეტილი დაგხვდა. ე. მა ისინი ვინ იყვნენ აბა ცირკის წინა კლოუნები ვით რო იყვნენ ჩაგრასკულები კალები. მე რა ვიცი, ეტყობა გამოკრილი ცირკის თანამშრომლები. ხო, შეიძლება. კოლა? ხო. ბიჭო, გუშინდელი საქეთია. კისერი უტკივა და რისი ბრალი უნდა იყოს ხო არ იცი შენ? გითხარი მე შენა, გითხარი. იმ მაღალ შენობებსა ნუ უყურებ ასე მეთქი გითხარი, ხო? ეგა სვალკასავით არის. ოღონდ სვალკამა თვალების ტკივილი იცის და მაგანა კისრისა. მართალი ხარ შენა რა. ხო. კოლა. ხო. ხო არ გავყიდოთ ჩვენი სახლი და აქეთ ხო არ გადმოვბარგდეთ, ჰა? შენ არა ხარ, რო გიჟი ხო არა ხარ, რა უნდა გავყიდოთ? მერე იმ პარნიკებს რა უყოთ, ჰა? ეგეც მართალია არ გამოვა ეგა, მაგრამ სანამ აქა ვართ, ბოლომდე უნდა გამოვიყენოთ ეს დრო. დღესაც წავიდეთ. სად უნდა წავიდეთ კაცო დამანებე თავი რა? შენ რაღაცა ვერა ხარ ხასიათზე, რა ხდება? რა ხდება და სახლი მამენატრა. უიმე, ნეტ ერთი არ არაკუნებდე რა. სახლი ენატრება. აი იქედან აი იქამდე არ წავალ სანამ არ დავორსულდები, გაიგე შენა? მერე ფული რო აღარა მაქვს რა ვქნა ვერ გავიგე, ჰა? მოიცა კაცო, რა უყავი ამოდონა ფული? რა უყავი და რო ვერ ჩამოქვცი იმ ატრაქციონიდან, აი იცი რა წვილი ღირს ისა? ვაიმე, მართლა? ხო. სამაგიეროდ ტირში ხომ მოვიგე გაცაბერი ლომი? რა მოიგე, ქალო, რა მოიგე? იმ კაცმა გაჩუქა ადგა ბოლოსა და გაჩუქა, ხო, სამჯერ გაატყი ტრაქში ის კისტის ტოპი. ხო. მაგარი ვარ რა. ხო, მაგარი ხარ. კოლა? ხო. ფული მართლა არა გვაქვს. არა გვაქვს, ხო. ვაიმე. რა გაცინებს ქალო, ჰა? ფული რო არა გვაქვს. ო, მაგარია. რა ვქნა, მაგრამ მითხარი, რა ვქნა? რა უნდა ქნა, კაცო? ნუ მოითქვა მამხელა კაცი შენი ჭირიმე. უნდა დაელოდო განვითარებულ მოვლენებს. იგე? სად დაველოდო? აქა? არა, შამოში. იგე მოვა ეხლა ეთო და ისიც მაგას გეტყვის. აი ნახავ თუ არა და. კი ბატონო, დაველოდები. დაველოდები, მეტი რა ვქნა აბა? აბა. ისე და გემრიელი ხელი გაგვიდგე ეგ ქალბატონო მარია. მეორე ხარ მთელ საქართველოში ჩემი აზრით. ხო? პირველი ვიღა არირო? პირველი? ხო. პირველი მიმოზა კილასონია. ხო, მაგი კვარაბიებს აკეთებს? უკეთეს რა შეჭამ მგლაროჩი აბა? ო, რა ვიცი ეხლა კი ვერ გავიგე მანდე და საჭმელი რომელია და გვარი და სახელი რომელი, მაგრამ არა უშავს, ვიყო მეორე. იგე, მოვიდა. როგორ ახართ? მოდი. როგორ არის საქმეები? რას ჩამოგტირის თავპირი? მე ხო გითხარი შენა, მზია გაგიჟდება მეთქი. მითხარი ხო? მითხარი, მაგრამ დაგიჯერე, არ დაგიჯერე? მაგრამ რა უნდა ჩემგან მითხარი? 100-ჯერ მეტი ფული შემოდის ეხლა და არ არის კმაყოფილი? ქალი არის, კაცო, თან კიდე ნე კახელი არა პრინციპული. ფული ხო არ არის მთავარი, არა? მაგისთვის ხო, მაგი არის მთავარი, კი? ერთი ბაღჩა ის რო უყიდე, ბეჭდები დამიპასა, არ დამიპასა? ვაიმე კაცები, როგორი მცირე რადიუსითა ფიქრობთ რა. საყვარელ ქალთან მეტი ფანტაზიაა საჭირო, მოგელ. იგე? ფანტაზია? ხო. ფანტაზიების მეტი რა ვიცი მე. მოიფიქრე. ხო? აბა, რა მაიფიქრე? ხინკალში ხორცის მაგივრად ცეცერს გაუშვებ, მაგრამ მოეწევრება მზიას. მე არ ვიცი, მე ვერაფერს ვერ გეტყვი გენაცვალე. იცი ეხა ჩვენ ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ სოფლის კაცები გაგინებენ, მზად იყავი. ხო და რა გავაკეთო, აბა მითხარი, რა გავაკეთო? რა უნდა გააკეთო, კაცო? უნდა დაელოდო მზიას და თვითონ შეგირიგდება. ეხლა რა არის, იცი, შეიძლება ცოტა დროში გაიწელოს ეგ ამბავი, მაგრამ თუ უყვარ ხარ აუცილებლად შეგირიგდება, მოგე? ხო, მომისმინე, ეგა გაბრაზებული იმაზეა, რომ შენ შენი გაიტანე. მაგრამ იმის გააზრებას დრო უნდა კაცო ეხლა, რომ შავო ბევრ ფულს ატოვებს. დაელოდე რა ცოტა ხანი. იგე, მაგას არ გეუბნებოდი მეც? ხო. კი ბატონო. დალი ეხლა ეგ ჩაიდა წავედით შამოში საქმეა, მიდი. შევირიგდება? რა ვიცი აბა. ბიჭო, გოგინია? ო. პირველად რომელმა მითხარით, იგიო ვირით იარეო შეკვეთებზეო, შენ თუ მოგელია? მე რა მახსოვს აბა მე რა იყო რა არ გაამართლა. ე ბიჭო, გაამართლა კი არა, ჯერ ხო ნერვები ხო დამაწყვიტა და მერე მეორე ბიჭო გამომაღლიტა ყველაფერი ქვემოთ მაგაზე ჯდობა. ბიჭო, მამისმინე, შენი ბრალია. ვირი რო გამაართვი მიხოსა, ტაჩკას მოეყოლებინა და შახივით ივლიდი იქა, ო. ეგი ვინა? მერე მაგაში ცალკე არ მომთხოვდა, ბიჭო, ფულს. მიტო არ უთხარი საერთოდ, კაცო. მე რა ვიცი, კაცო, მიდი ეხა სთხოვე რა, შენი რა მიდის, აბა? ესე ბიჭო, მერე ვერ გევიგე, მეშევება მერე? დაიცადა, შენ რა თავი, ვირი სად არის? გაჯორდა ბიჭო. აი ხიდი რო გაქავს, იქიდან. აი იმ ხიდზე გაჯორდა და ევიტანე მერე ფეხით მეთქი ჩამოვალ და სადაა ბიჭო ვირი? რა ვქნა ხა რა წყალს ჩავარდ? დე ელოდე ყავაზე იცის ხოლმე დასვენებაზე შემოვალ და. აუ შენ რა ხარ ღმერთმა გამისკდა გული მეთვის არ ნახვა რა. წადი ბიჭო, წადი მოძებნე, წადი. მიხოს ამბავი რო ვიცი, მაგარ შარში ხარ იცოდე შენა. აუ ბიჭო, გიმართა. იჭექი ეხლა აქ, მიდი წადი. თვალები ქონდა რომ ვიყო. კაი, წევედი, მაგრამ სად წევიდე ბიჭო, ვერ გევიგე. ჩაგილაგე ესა. გზად რო გაივლი, მიაწოდებ აგე იქა ლამზირას გიორგასა და ზაქაშვილებსა გვერდი გვერდად ცხოვრობენ ეგენი. კაი, წევიღებ ამას სანამ ცხელია თუ არა ისედაც მაგინებენ და გამიტეხავს თავს. გამოდი აქ, გამოდი აქ. როგორია მასე? გამოდი აქ. კეტანო. რა ხდება? რა ვიცი მე რა ხდება? რა მგადარია ეს კიდე? ო, რა ვიცი აბა მე დაღლილია და. დაუძახეთ პიყვინა და როგორი გარბოდა რა, გადამიარა ზედა. ვისი? ასვენებს ვირსა და თვითონ დადის, ო. ო, ეგ ისე კაია ცხოველებს რო უფრთხილდება, არ მიყვარს რომ ჩაგრავენ. ო, მაგრა უფრთხილდება ძალიან, ო, მაშინ. ქალო, აბა ცალე ხოლმე ჩაიფერი, სამჯერ გადაყოლაპე უკვე არ ჩამინდია რა. აბა როგორ ხარ გურიტებო? რა იყო რაღაცა ძალიან დაღლილები მეჩვენებით. ვაიმე მთელი ქალაქი მომატარა გუშინ კოლამა იგრე დავიღალეთ რომ. აბა როგორ იქცეოდით, ხო არ მამჭერით თავი? ამასაც ძალიან გერმანია თავში ავარ ხო იცი? რო ვიქცეოდით და ქალაქელები ვითა. იაპონშიკებისა რო შევჯამეთ ქაღალდები ურნაში ჩავყარეთ. ხო. მაიცა კაცო, ურნა სად ანახე? მე არ მინახავს. მასაც აი ქალო აბა. მე რა ვიცი კაცო, სკამზე რო ვიჯექით, ფიცრებს შორის ჩავტენე, კი არა და ჩამივარდა სავითავი. ვაიმე, არც არ წასაყვანები არა ხართ რა. რა გინდა კაცო, ვერ გავიგე, სულ არ მინდოდა მე აქ, საერთოდაც მეშინია არ შავეჩვი ამ ლაქშერულ ცხოვრებასა, ხო? შაეჩვი რა, ცუდია. ხშირად მატარებ ხოლმე აიქა. გატარებ არა ისა კიდე, ებალღის დარდი მამაშორებინა და აქ ჩამომდგეს პეკი ჩემ. ჰა, ეხლა არ შაიგინო. ძალიან კი მოგეწონდა იმ მატრასიანი საწოლი და არ შაგეწეროს. მე ეხლა მამხედეთ ორივე მაქეთა რა. ხო. დღე გეწურებათ ვადა. ბოლო დღე გაქვთ. ხო და მაინდა რამენაირად რაციონალურად გამაიყენეთ ეს წუთები. მაიცა კაცო, რო დავამატოთ არ შეიძლება? დაში დაამატო რა ბოზბაში კი არ არის ქალო. ფული უნდა გადაიხადო. მოიცა კაცო, სადა მაქვს ფული? სადა მაქვს კაცო, დავიდე დამალე მე თავი ოღონდაც არა. მერიდება თანა. რა არის ბიჭო მოსარიდებელი, ბალღის გულის ტვინა ვართ აქა ჩამოსულები, ხო არ გავიწყდება შენა? ხო და მე ეგება წარმოებაში არის ჩაშვებული. თან გაიხსენე გუშინა რამდენი კიტრი წმინდი შეჭამე. რამდენი რაა ბიჭო, ორი ქილა ბევრია? კი. ბევრია არ არის. ესე იგი, რაღაცაშია საქმეო. მაიცა კაცო, ჯერა რო არ გაუჩოჩონია. მამის მინეთ გენაცვალეთ. მაიტ ეხლა თქვენ წადით სოფელში. ხო. თუ გაჩუჩუნდება, ხო გაჩუჩუნდება. ხო. თუ არ გაჩუჩუნდება კიდე, ჩამოდით და ახლიდან დაიწყეთ მოღვაწეობა. რა გავაკეთო ერთი? მართალია ეს კაცი გეუბნები შენა რა. წავიდეთ ხო რა. მოდი დაკარგულო, მოდი. გამარჯობა, მარო. გამარჯობა. გუგო, ხედა ამ შენა ის მოგელა რეებს ახლართავდა თურმე ჩემს ზუგს უკან? იცოდი არა შენცა ეგა. რეებს, აბა, რა გინდა, გომ მშვენივრად დააწყო ბიზნესი, ფულსაც აშოულობ. შენ ფიმფამფუებზე რო არავინ არ შემოდიოდა, ხო ხედავ მზია რა. აჰა, შენც იმათკენა ხარ რა. არა, პრინციპის ამბავია ეგა, თორე ფული კი არ მიჭირს, ქალო. მე გიჟმა და თუ ამ ვერ მამიგრიხა კისერი და ეხლა მოგელ აი გავატანინებ თავისას. არა, ერთი მაგრად უნდა გავამწარო ეგა რა. რასა მოგო? რასა ექვია გაამწარო? აღარ გიყვარს? მე ხან კი და აი ხან კიდე არა, როცა მაბრაზებს მაშინ არ მიყვარს. არა რა, აი იცი რა უნდა გავაკეთო? ხალხში ხმა უნდა გავავრცელო, რომ ვითომ იმ ხინკალში, ხო? ვირის ხორცს ურევს. მერე ნახოს თავისი ბიზნესის ამბები მაგან. რებს ამბობ გოგო? ხო არ გაიგიჟდი შენა? მოიკლავენ მაგაი კახელები. მე მოიკლავენ არა, ისა კიდე. ერთი კარგად კი მიბეგვავენ და ღირსიც იქნება. მზია, რეებს ელაპარაკობ. ვინ დაიჯერებს მაგას? ან სად არის ვირები? ერთი ეგ არის, ჩვენ აქ გვყავს და ისაც აგე პლიყვინაა თუ ვიღაცა იმან წაიყვანა კურიერად არა მუშაობს თქვენთან შამოში? ხო და ზუსტად ეგ არის. საეჭვოდ რათ აქრებიან ვირები? ესე იგი მოგელა ურევს ვირის ხორცსა ხინკალში. აი ეგრე ვიტყვი ზუსტად. არა, მზია, ბრაზმა აგრია შენა და ეგრე არ შეიძლება. ეხლა დავსხდეთ, ყავა დავლიოთ, კარგად დაფიქრდი, აი რაციონალურად მზია. მაგ რაციონალურობამ არ დაღუპა გიჟი და თუაცა, ჰა? ეგე რა დღეში არიან ეხლა ეგა და თავისი ბელორუსი დედაკაცი? რა დღეში არიან? აბა მე რო არ ვიცი? მიდი ყავა დაასხი და მოგიყვები ყველაფერსა. მეტის ღირსია ეგ. შაქარი ჩაგიყარო? ხო, ჩამიყარე. ოღონდ რაციონალურად. ორი კოვზი. ეხლა. სად წევით? რა ბიჭო, ეს პატრონს საკვდავი კაცო, ა? არადა ამბობენ სახლში იციან, მაგენმა მოსვლაო და აქ ხო არა, სად კაცო? ოი, მიღვინ. ე აქ ჩამოარიგე ხინკლები. ჩამოვარიგე, აბა არ ჩამოვარიგე, კაცო, აბა რას ვაკეთებ? მე აქანა ჭალობ და მჯახინობ, ხო? მარტო რათა ხარ? ცოლი არ ჩამომიყვანია ჯერ. პატარა ვეწყობი ამ ბიზნესში და მერე ჩამოვიყვან იმასაც. აა, ცოლი არ ჩამომიყვანია. ვირზე გეკითხები, რა დრო ცოლია, ჩემი ვირი სად არის? აა, ვირი? ხო, ვირი. ხო, ვირი ზემოთ დავტოვე, დავაბი. ხო, საქმე ქონდა და. ისა ქონა, ბიჭო, შენ ვის ექონა საქმე, ცოტა ხო არ გაიჭრიალებს რა ვქნა. არა, მე მქონდა საქმე, მე მქონდა საქმე, გამოვშტანდი სულ ახლა. მე მქონდა საქმე და ის ჩრდილში დავაბი. კაი ჩრდილი იყო და დაისვენოს პატარა ცოდვაა კაცო მთელი. შენა რა ვქნა ეხლა რაღაც აბდა-უბდა მელაპარაკები აქ, ხო არ დამიკარგე ჩემი ვირი, ა? დავკარგე, რა ქვია, დავკარგე კაცო. მაგი მაპოვნინა და მაგას დავკარგავ, რას ლაპარაკობ კაცო? გიჟია, ჯო, როგორ რაღაცნაირად მელაპარაკება, სულ ამბლანდა, ო. შენა მაიხედი აქეთა? ვირი მაიყვანეს სახლში საღამოთი. მე გავატაროთ ეხას მოტრზე და მე მერე წაიყვან ხორმე და დღეის ამას იქით ეგრე იქნება. გაიგე შენა? კი, ხო ბატონო, რა ფერთ შენ იტყვი ისე იქნება ყველაფერი. აბა რა, რას ლაპარაკობ? მაინც რაღაცა შენა. რა ვაგეკადრება, კაცო? არ იქნება და შენი აჯობებს. მაგვისა შენ ნუ ეხურები შვილო. 15 ბიჭი ყაო გამოზრდილი. მე ახლა გონია კარგი. არა, სად წევი და სად ეს პატრონს საკვდავი, რა ვქნა ახლა მე, კაცო? დაეყოლებინა რა, გამჩენსა ერთი ორი ხელი კიდე რა. არ ამყოფნის კაცო, გავწყდი წელში ეს კარგა მო ესა რა. ბიჭო, ორი ხელი რო გაქვს, რას გამხარდა? ოთხი რო გქონდეს, რას დევს გავსხები? მიხედე შენ საქმეს რა ნუ ზარმაცო. კარგიო. ხო. ხო, მზია. მშვიდობაა? არა, არ გაუგიათ, ხო? ჩვენთან? კარგი. ისა სახლში უნდა წავიდე, დედაჩემს წნევა ასწევია და წნევის წამალს წაუღებ და მოვალ. რას ამბობ კაცო? ხო. მაიტა რა, ჩემო ქედანო, მე წავიღებ მაგ წნევის წამალსა და შენ კიდე მაახვი ერთი ორი. კარგი, ეხლა გამომიხვედი რა, სასწრაფოს ექიმი წაუღებ წამალს და მოვალ მეთქი, გითხარით, მოვალ მალე. კაი, ხო, არ მინერვიულო. აუ, ჩემი კაი სიმონ. რა იყო? აი და ვიყუპე ბიჭებო. ხინკლები დაკარგე? არა, კაცო, ხინკლები კი მივიტანე, მაგრამ ვის ვეღარ ვნახულობ ვერცაც. როგორ წიე? ვირი დაკარგე? მე არ უცხარი მოგელის? შენ არა თქვი არავის არ უთხრაო და. გამისკდა წიე გოლი. გამისკდა გოლი მე მეგონა შენ თუ დაკარგე. კაცმა ბიჭო ვირი დავკარგეო და შენ კიდე ხინკლებზე სტირი ხარ. ბიჭო ვირი კი არა და ცოლი დავკარგე, ცოლი და იმას ამტირი ვარ. მოიდი ახლა შენ ამ ზურგ ჩანთას ხაი და ატარე ზურგით პროდუქტები. ბიჭო რა პრობლემა, მაგრამ მომაფიქრებიეთ, რაღაცა მომკლავს ის კაცი ბიჭო. მოგელ. ხო. ბიჭო გამიზარდა შვილების მოზვერს არ ქები რო გადავაჭრათ და ვირის ფრად რო შავღებოდ არ წავა ეგა. აუ ეგ ყადაობს გონია, მოგელი მიშველე რაღაცა კაცი არ ხარ? რა გიშველო ტიე? რა მოგაფიქრები რომ მითხარი? ცოლი დავკარგე და იმაზე ვერ მოვიფიქრე ვერაფერი და მაგაზე მოვიფიქრე? ბიჭო ცოლი რო დაკარგე, მერე მით უმეტეს წამოდი და ერთად ვეძებოთ. შენ ხო არ გაგიჟდი ტიე? ჰა? ჩემს თავს და მიხოსმის რა უნდა ერთად? აი ხო. მოგიდი ახლა ხელი ამას და წაიღე ის შეკვეთები ზურგი. ო კაი. უყური ამას? კაი, წევიღებ, ჰა. მიმაქვს. მიეცი. მივეცი ჩაულაგე და რაღა გავატანო. ვირი როგორ დაკარგა კაცო? რა ვიცი მე? ხო გითხარი რომ ნუ გაიღბი ხარ მეთქი სამსახურში დეტიე აქა მეთქი და მოგარბენინა უფროსმა თუ არა. რაო, აბა რისთვის გამომაქციე სამსახურიდან, რა საქმე გქონდა? რა და მოგელა ეგ გაკოტრებაში უნდა დემეხმარო. ვისი? სწორად გავიგე. ესენი შვილო ერთმანეთს არ ინდობენ და არ მოხდება აქ კარგი ამბავი გეუბნები მე შენ. დაიცა კაცო, შამოს გაკოტრებაზეა ლაპარაკი. ხო, შამოს გაკოტრებაზეა ლაპარაკი, ყველაფერი კარგად გაიგე. ჩემ ზურგს უკან რომ მოგელა ხინკალს ახვევდა. ეგეც ხო კარგად იცოდი, ჰა? ვიცოდი, მერე? დაგახვედრა ამაზონივით აწყობილი ბიზნესი, ცუდი რა არის მაგაში ერთი? მე არა მჭირდება, მე მაგისი თვითნებობით ნაშოვნი ფული. მე სულ გაგიჟდა, ხო, სულ გაგიჟდა. მოკლედ ამ უნდა დემეხმაროთ. სოფელში ხმა უნდა გავავრცელოთ, რომ მოგელა ვითომა ხინკალში ვირის ხორცს ურევს. რასო? არა გენაცვალე, მე ადამიანს ტყუილში ვერ დავადანაშაულებ. კოლას ხო კარგად დააბრალე ღალატი, ჰა? ადამიანს მეთქი. ხო, დავდგები და გაგიშვებ სამსახურიდანა. ხო და აი გამიშვებ და შენა სკანდალები მერე ნახე. რა სკანდალები, ქალო? ეგ უკვე მე ვიცი. კარგით ეხლა, აბა დაერიეთ ერთმანეთს თქვენცა. გაუმარჯო. რა იყო, რა საიჩხუბო, რა საკრა ერთმანეთს, ჰა? მიდი ქალო, რა ჩახარი გული შენ აი პიჩენიებით, ა კაცო. მიდი რამე საჭმელი გამაყიდა, ვერ აყიდა კაკლის სამერს გავსა. ნეტა იმ ამბების მერე ხო საერთოდ საჭმელზე როგორ ღალაპარაკობ შენა, ჰა? რა ამბები მემრე, რა ხდება აქ? ჰა? მოგელა თან რო ხინკალ მიირთმევ. მემრე? აი იმ ხინკალში ვირის ხორცი როა გარეული, არ იცოდი? ვირი არ არსებობს, მოგელა მაგაი როგორ იკადრებდა. დავაკლამ იმ ხინკლებზე ზედა, კაცო. რაც ამბობთ თქვენ, აე? მე ჩემი გითხარი და შენ როგორც გინდა იგრე გაიგე. ეგრე არ არის ქალებო? ვირი დაიკარგა? რას ბიჭო? როგორ თუ დაიკარგა? სად იყო, სადაა ვინ წაიღო? ბოლოს სად ანახი? შამოდან ხინკალი რო მომქონდა. შამო ხინკალი რო მომქონდა და მემრე? რა ქვია რა ბიჭო? და ამოღერღე ბიჭო! მომპარა ვინც ხამ. მარუ გამაიტა პული მიუდი. სადა გვაქვს პული მიუდი მიხო? არ ვიცი რამე გამაიტა! უნდა მოუკლა მოგელა. კაი, რა გინდა? გამამღევი შენა, ვინა ხარ თუ ვიღაცა ხარ შენა. გამიჯექი წინა უნდა დაგაკლა მოგელას ასე და. ახლა მე არის. ო, ცოტა გვიან მიხოდი მაგასა შენ. რას მიყურებთ? აბა, ხო კარგი ხინკალია. გემრიელია ხო? ო, გეუნებ. უოქრო ხელი გაქვს. მიხო. გამარჯობა თავისუფლებო. გამარჯობა მიხო ძიაო. ბოდიშ თქვენთანა, მაგრამ ამათ მო-ნის კარგი მე. რა გოგინებ მიხო ძია, ჰა? მე მგონი რომ მაქვს მაგი მიზეზი ვატყობ მე ეგრე. რათა რა დავაშავეთ კაცო? რა დააშავე? ჰეი, წისქვილი ძაღლს რო გავხარ ბიჭო. მე მეუნები მაგას? შენას იდიო ფარასა. აი ამას ვეუნები ამასა. ერთ შეხედე მოპუნტულებულად თანა. აი რათა აბა რათა რა იყო რო? რა ხდება მიხოს მე რა ხდება და ბიჭო? მეზობლებო, გაიგეთ ხალხო, ნათესავებო, ვირი ხორცი ხინკალში რამ შეგალევინათ კაცო თქვენი ყიზილბაში დედა კი ვარტირეთ თქვენი. არ გინდა დედი? მაიცა ბიჭო. მაგალ მოედრი აქა. მე ამ საქმეს ესე არ დავტოვებ. წამო სახლში ბიჭო, გამოეთრიე. კაი დედი, გემრიელი. წამო სახლში მამაილა. აჰა, ეგე ჯერ სადახარ ლაწალუცა. თქვა ჯერა სოფელში აქ რაც ახდება, ცემა ბეგვა მე მრენახეთ თქვენა. აბა როგორ ხართ რა შვებით? ხო ხართ მაგრად? რა ხდება ახალი კაკი? რა იყო ბიჭო რა არის? არ მოგენატრეთ საერთოდ. შენი ვირი ვნახე მიხო, ზაურას სასახვევთანა, საწვრათ აყროყინებდა. წამე იყვანი. მაგას ვიზამდი, აბა იქ ხო არ დავტოვებდი. რაია. მიხო მიგითხრა ეგ საშინელი ამბავი მითხრა იმე შენ. შენმა წოლმა ვინ მეტყვა? მოკლე მაგას! მოიცა კაცო, მოიცა მოკლე! რა კაია ბიჭო, მაგარი ხინკალია ბიჭო.